მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა საწველ აპარატზე ორიოდე სიტყვით ჩემი აზრი შემოგთავაზოთ და ძალიან ბევრს შეიძლება გაინტერესებთ სად ვიყიდოთ ნორმალური საწველი აპარატი და რამდენად გამოგვადგება. მე მაგალითად 2 წელია უკვე ამ აპარატს ხმარობ, 2 წელი და რაღაც თვეები. ძალიან კმაყოფილი ვარ, ეს აპარატი შევიძინე მარნეულში და აი მინდა გითხრათ მარჯვენა ხელი გახდა ჩემი ფერმისთვის. ზოგადად ძალიან რთულია, როდესაც ხელით წველი ძროხას, მithumetes ალბათობა იმის, რომ იქ ახლა რაღაცა დაგიბინძურდეს რძე და ახლა სალამ ერთ მოწველი, მეორეს, მესამეს, ახლა მე ბევრი ძროხები არ მყავს, ხან ორ წველი, ხან ერთ, იშვიათად ერთხელ სამი მოწველი, ამიტომ ყველა ვარიანტში ძალიან კარგი არის, როდესაც გაქვს შენთვის საწველი აპარატი და ეს საწველი აპარატი აი ესე ვთქვათ, თავის საქმეს გიკეთებს რა, აი რძეც სუფთად არის, დროულად წველი, ჰიგიენასაც იცავ. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს ხოლმე, რომ აი სიტყვაზე ცურს აფუჭებს საწველი აპარატი და აი რაღაცა, ნუ მე პირადად არ დამინახი, არ შემიმჩნევია, პრაქტიკაში არ ყოფილა, რომ ცურს აფუჭებს, იმიტომ რომ როდესაც მოუწველი, ეგრევე არ გამოვდღლიზავ, ეგრევე არ ჩამოვხსნი, რამოდენიმე წამი ვაცდი, რომ აქ ხომ ჰაერი არის და ვაკუუმია და რამოდენიმე წამი ვაცდი, რომ ჰაერი, აი ესე ვთქვათ, ცოტა ჩაიცალოს მილში და გაბათილდეს, რომ მე აი ოდნავ ხელი შეხება და თავისი ჩამოძრება და თუ დაამთავრებ საწველი აპარატს და ეგრევე ჩამოაძროთ, მაშინ იქნება აი ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ძროხისთვის კატასტროფა. ეს აპარატი არის ზეთოვანი, ახლა ამ წუთას ვერ გეტყვით რა ღირს, თუმცა რაც არ უნდა ღირდეს, დღევანდელი ფასიდან გამომდინარე შესაბამისი ფასი ეღირება სიტყვაზე. მე მაგალითად ჩემ დროს როცა ვიყიდე 2 წლის წინ 2250 ლარი ღირდა ეს აპარატი. აი არაფერი არ შემიცვლია მისთვის ერთი ეს 2 წლის მანძილზე. ერთი ეს ერთი ცალი პატარა შლანგი, ცოტა რაღაცა, იმიტომ რომ ხო მუშაობ, ერთი პატარა შლანგი შეუცვალე, ეს დამისველდა და ახლა ამას ხო ვრეცხავ, აი ეს პატარა შვისტოკი თუ რავი რა ქვია, დამისველი და გავაშრე ლამაზად და რავი, არაფერი არ პრობლემა არ აქვს. დაჟე 3-4 თვე, 5 თვე უხეშად რომ თქვათ, ზეთის გარაშეც ვამუშავე და მაინტერესებდა, აი რას იზავდა, რა არვი რა გითხრათ, მაგრამ ეს ალბათ აი მატორიც იმაშვება, აი კილო და 300 თუ კილო და 400-იანი პატარა დრიჟოლკი მაქვს, კილო 300, შეიძლება კილო 300 ან კილო 200, აი კილო 1 და 2-იანი დრიჟოკი მაქვს პატარა ლამაზი, ჩეულებრივად უბერავს, უჩუჩუნებს. ახლა ამაზე არ მახსოვს რამდენი კილოვატიანი ერევა, თუ არ მეშლება აიცადე, ა 0.55 ყოფილა, ანუ 0.55, 1 კილოვატიანიც არ არის მაგრამ 0.55 დაახლოებით 800-900, ანუ 1 კილოვატიანი დრიჟოკითაც შეულებრივად ამუშავე. მე კილო 200 თუ კილო 300, კილოვატი და 200 თუ კილოვატი და 300 შეულებრივად ამუშავებს. მე მაგალითად ბევრი რო არ ვილაპარაკო, აი დიდი ხელაბაწეული რეკომენდაციას გაუწევ ამ საწველ აპარატს და ამ აპარატს მარნეულში შეგიძლიათ იყიდოთ და ტელეფონის ნომერს დავდებ აღწერაში და ამ აპარატს, მარტო აპარატს კი არ ყიდის კონკრეტულად მაღაზია, ასევე აი თუ რაიმე დეტალი არსებობს, ჩვეულებრივად ყველა დეტალი აქვს მაღაზიაში და მე მაგალითად რომ ვიყიდე, 1 წლიანი გარანტია მომცა, თუ რამე გაფუჭდება ძმო 1 წლის მანძილზე,
მოდი და უფასოდ გამოგიცმი ყველაფერს. არაფერი არ გაფუჭებული ერთი წლის მანძილზე და რა უნდა გამოეცვალა. ამიტომ აი მე გეუბნები 2 წელიც რო გარანტია კონდეს, აი არა ვერ გააფუჭებ. მიმიხვდით? ანუ ვერ გააფუჭებ ახლა სიტყვაზე უროთი თუ დაარტყავდა. აი დაჟე, აი ახლა გამახსენდა ერთი ორჯერ ისე იყო რომ რაღაცაზე შეერთებული რომ მქონდა ძროხას და რომ წველიდი, მე რაღაცაზე აკეთე ხმაური იყო ძაღლმა რაღაც ატეხა ხმაური და გამოვედი. და ეს ძროხა შებრუნდა იქით, ხوარი ძროხა გაჭერებული და მე მიყურებდა და მეც გავიარე და შემობრუნდა ძროხა და ანუ ფეხი წამოვარდა და ჩამოვარდა ჰოლშტეინი დიდი რომ ხარ. ჩამოვარდა ზე და ამაზეც დააბიჯა ფეხი. ამაზე გადაუარა, გადმოუარა ზე დამცხა, აი გეუნები დამცხა შემციუდა. მეთქი არ იქ ახლა საწველი აპარატი გავაფუჭე მეთქი და ახლა ამისი სასადმა გამის ფულით. არა, აი გეუნები არც გატეხია, არაფერი არ მოსვლია ამას, ანუ ამაზეც დააბიჯა ფეხი. დიდმა ხოშტელმა არაფერი პრობლემა არ ქონდა. ერთადერთი ეს შლანგი შეუცვალე 2 წლის მანძილზე, აი ეს პატარა შლანგი და ახლა მახსენდება რომ მაშინ რო ჩამომივარდა შეიძლება საღაცა დააბიჯე ფეხი და დროთა განმავლობაში შეიძლება იმან გააფუჭათქო თორე ანუ ეს შლანგი აი პატარა შლანგი რა რაღი ლარი 2 ლარი 2 წლის მანძილზე აი როგორ გამოიყურება რა ვიცი ახლა სხვა აპარატი არ ვიცი მე არ მიხმარია და ვერ გეტყვით ახლა 100 ცალი აპარატი ხო არ მექნება ფერმაში რომ არ იქა ერთი მოწველო და არ იქა მეორე და მესამე არ ვიცი მე რაც ვიცი ძმაო აზერი კაცი არის ჩემი ტოლი კაცია ბიჭია კაცია ბიჭს არ ბიჭი არ ვარ კაცი ვარ ჩემი ტოლია დაახლოებით აზერია ქართული ჯიგრულად იცის და მიხარია საქართველოსში როდესაც აზერებთან ქართულად საუბრობ უფრო დიდი სიმპათია და სიყვარული მიჩდება მათდამი და რა ვიცი ძმაო ბევრი ქართველი არ მოიქცევა ისე ბევრი ქართველი არ გადაგყვება სუნთლად უცხო ახლა თქვენ თუ გონიათ რომ ამ ვიდეოს რომ ვიწერ არიქა და რამე რეკლამაში ფულს ვიღებ და არიქა და იმ ადამიანმა მთხოვა არა აი პირჯვარს გადავიწერ არც არავის არ უთხოვია გამიგე არც არავის დაუძალებია უბრალოდ მე რეკლამაში ფულს არ ვიღებ და თუ სადმე კარგ პროდუქტს დავინახავ ჩემი თავი ენაცვალოს იმ ადამიანს იმ მაღაზიაზე რა მნიშვნელობა ვინც იქნება თუ რამეს მე დავინახავ მე მიყვი ისე რომ რაღაცა ფული აიღო და რეკლამა და ისე და იმათ ფანდურზე და დაკრულზე იცეკო მე ბოდიშით მე მასე ვერა რეკლამის შეკვეთა თუ უნდა იმ ადამიანს მაშინ ჩემი შეხედულები თუ უნდა გავაკეთო ან უნდა გავტესტო მართლა რაღა ვიღაცა მყდარი და ცოცხალი არ მაგინოს ახლა მე გეუბნებით ერთი ანუ ამ აპარატს ერთწლიანი გარანტია საძლევს ხოლმე ის ადამიანი ნუ რამოდენიმე ვინც გავაგზავნე ყველას უთხრა მოდი ძმაო ერთ წელიწადში თუ რამე გაფუჭი და უფასოდ მოგცემ ნაწილს გაგიკეთებ ერთი წელი კი არა 2 წლის მანძილზე გუგუნებს და მერთმა კიდე кайხანი ამუშაოს და იმ მაღაზიისთვისაც ალალი იყოს ჩემი რეკლამა და ასევე ვინც იყიდი თქვენთვისაც ალალი იყოს და მერთმა სულ кай საქმეში მოგახმაროთ და მომახმაროს მეც და ბევრი მოგვეწველოს, ბევრი მოგვეშენებინოს, ბევრი კარგი საქმე გაგვეკეთებინოს, რავი, რა ვთქვა, აპარატს რომ იყიდით, ერთადერთი ესენი მე მაგალითად ამას რომ ამუშავებ ხოლმე ორ ცალს როგორ არის იცი ახლა ამბობენ რომ აი აქეთ უნდა გადაწიო გადმოწიო და ხმაგდენ გადაწიო გადმოწევას ორ ცალს ვტკლუცავ სიტყვაზე ხო ხვდები ორ ცალს რომ იმას ვიზავ რომ მივდივარ ამას რომ დავდებ აქეთ ში ეს ორი დაკეტილია ამორც რომ შევაცმევ მე ერთ ცალს გამოვაძრო შევაცმევ მე მეორე შევაცმევ და ასე უფრო მიადვილება მე მაგალითად ვიდრე 4-ივას გაუდის ქშუტუნი და ახლა არის ერთი ძროხა ცოტა დაბალია მეორე ცოტა მაღალი და მაინც ახლა ხა რო ვთქვა რომ გელი ვარ და არიქად 1000 ძროხა წველიო მე მაგალითად 4 ცალი მაქვს ეს მაგრამ 2 ცალი მაინც იყიდეთ და საწველი აპარატის საწმენდი იყიდეთ ორი ჩოთკი არის ერთი ცოტა გრძელი მეორე პატარა შომპოლივი ეგ იყიდეთ და
ანარჩენი რა ვიცი, რა გითხრათ, ეს არის. მეგობრებო, რაც მინდა და მეთქვა, თუ ვინმე ხმარობთ ამ აპარატს, თქვენი აზრით მაინტერესებს, ვინ რამდენი წელი იხმარეთ, როგორი იხმარეთ, რაპერი იხმარეთ. ხო გემუნები, ძრო ხმად გადაუარა თავზე. რავი, იყო ორი შემთხვევა მქონდა, მაგრამ ერთი დიდი ძროხა იყო ჩემი ჰოლშტეინი და დამცხა შემცივდა რო გაეფუჭებინა. უზეთოთაც ამუშავე, ზეთითაც ამუშავე და რავი, ძალიან კმაყოფილი ვარ მე ამის. თქვენი აზრით მაინტერესებს, თუ ვინმე სიტყვა სამომავლოდ ყიდვას ყიდულოთ, გეუბნებით, აი ძმაო აპარატი. რა გინდა? აი მე ვიტყვი რომ ანუ ეს პარტი ახლა რასაც მეუხმარობ და რაც ეს არის ძალიან მაგარია. კარგით, კარგად ზანდებოდით.